არცერთი პოლიტიკური პარტია არ ახორციელებს პოლიტიკას, რომელიც მოიცავს სოციალურ და ეკონომიკურ საკითხებს და არ აწარმოებს პოლიტიკას, რომელიც იქნება მიმართული ცვლილებებზე. ქვიარ ადამიანების უფლებები და ზოგადად ეს გუფი წარმოჩენილია როგორც საზოგადოებისგან გარიყული ცალკე მდგომი ჯგუფი, რომლის უფლებებიც რაღაც წინააღმდეგობაში მოდის საზოგადოების ინტერესებთან ან ღირს წესრიგთან. ეს დაპირისპირება ქვიარ ადამიანები საზოგადოების წინააღმდეგ, ან პირიქით საზოგადოება ქვიარ ადამიანების წინააღმდეგ, არის ძალიან ყალბი რეალობა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა არის უსახკარობა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა არის სიღარიბე, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რა არის სოციალური პრობლემები. დღევანდელმა კრიზისმა კიდევ ერთხელ ნათლად გვიჩვენა, რომ ის ადამიანები, ვინც ღარიბები იყვნენ, კიდევ უფრო ღარიბდებიან ამ პროცესში, ხოლო ის ადამიანები, ვინც მდიდრები იყვნენ, კიდევ უფრო მდიდრდებიან. პანდემია არ არის მიზეზი, არამედ არის შედეგი. ის, რომ ჩვენ ამ მდგომარეობას ვარქმევთ ახალ კრიზის, მხოლოდ და მხოლოდ პასუხისმგებლობას უხსნის სახელმწიფოს მრავალწლიან ანტისოციალურ პოლიტიკაზე. დღეს ჩვენ აღარ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ არსებული პოლიტიკით ვიხელმძღვანელოთ. დღეს ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ არ ვიყოთ სოლიდარულები. დღეს ჩვენ უნდა შევქმნათ სოლიდარობას დაფუძნებული ახალი დღესასწაული.